საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელებმა თბილისში გამართული შეხვედრები შეაჯამეს. Turistului companie bistagli turist schema cronicas emigrante bideau ca ușitne. Mogă să amăbiți studia și nația sunt roșuili de tia si cineva mușat. Mogă să amăbiți ramdei mei sunt citris în tavar teme vze, ce anistu mare i tine bez parlamenti sa procedură cu sa chitita comitetii stav de mare i regli ca de gishvili. საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელების განცხადებით საქართველოსი ხელისუფლებისთვის მადლობის სათქმელად ჩამოვიდნენ. Გამართულ ბრიფინგზე თქვეს, რომ საქართველოში დიდი სამუშაო შესრულდა, შექმნილია კომპლექსური სისტემა იმისთვის, რომ სანქციების გვერდისავლა ვერ მოხერხდეს. Ითქვა ისიც, რომ ორი დღის განმავლობაში ჰქონდათ კარგი დისკუსია და ვიზიტი არის მჭიდრო თანამშრომლობის შედეგი. Გზავნილებს ურცლად ნინო არგულიანი გაგვაცნობს. Netia Britanetii Salchoși medii schitwebs, ramdeni mețutiscin, Americii Sada, Britanetii Sarmomat Genlebma, Imadamianebma Upasuhes, Romlebicu, Kwetzlebia, Sankcie, Ptan Mimarteba și Mușao, Benesen Jarian, Jim O'Brien, Sidak, Umana Ayeri, Romlebma Tshazga Smith, Kwestrom, Sakartolo Sak, Soridak Argimid Goma, Imastandaka Ushirebitrom, Rusetma Sankcie, Bizguerdi Saula, Vershedzlo, Soredamitom, Matim Hridan, Dres. Ramdenjerme movisminet madloba ხელისუფლების მისამართით და ასევე ramdenjerme movisminet განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოსთან კარგი და წარმატებული თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ მასტუმრებმა დღეს ხაზგასმით აღნიშნეს ისიც რომ მათი მიზანი რუსეთთან ვაჭრობის სრული აკრძალვა არ არის, მათი მიზანია რუსეთს არ მიეწოდოს იარაღი, რომელსაც ოკუპანტი ქვეყანა უკრაინაში მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ გიყენებს, მათ შორის საუბარია ელექტრონულ მოწყობილობებზე, რომელსაც მათივე განცხადებით ოკუპანტი საბრძოლო უშუალოდ ბრძოლის ველზე იყენებს. Გარდა ამისა, მათ ასევე ხაზგასმით თქვეს, რომ მათ კარგად ესმით, რომ როგორც საქართველოს ხელისუფლებამ, ასევე საქართველოს მოქალაქეებმა, საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე მეტად ესმით და ყველაზე მეტად უნდათ, რომ რაც შეიძლება მალე დასრულდეს ომი, რადგან ოკუპანტის ხელი საქართველოს საკუთარ თავზე აქვს გამოცდილი. Დღეს კითხვა დაისვა პერსონალურ სანქციებთან დაკავშირებით, თუმცა ორივე რესპონდენტმა პერსონალურ სანქციებს მთავარი მიზანი ჩვენი მთავარი მიზანია ხელი შევუშალოთ იმას, რომ რუსმა სამხედროებმა და რუსეთმა მიიღოს ის იარაღი, რითაც ის ახორციელებს ამ აგრესიულ ომს და კლავს ხალხს. Როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ბრიტანეთი და ევროკავშირი ყურადღებას ამახვილებს იმ ელექტრონული მოწყობილობების სახეობაზე, რაც გამოიყენება ამ მიზნებისთვის. ჩვენი თანამშრომლობა საქართველოსთან გულისხმობს ამ ტიპის ელექტრონული აღჭურვილობების და მოწყობილობების მიმართულებას. Ჩვენ არ ვაპირებთ, რომ შევაჩეროთ ყველა ტიპის ვაჭრობა და საქონლის მოძრაობა. Ჩვენ არ ვაწესებთ სანქციებს რუსულ საკვებზე, სასუქზე ან ფართო მოხმარების საქონელზე. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ ისეთ ნივთებზე და ისეთ საქონელზე, რაც შეიძლება გამოყენებული იქნას ბრძოლის ველზე. Ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ დიდი სამუშაო შესრულდა საქართველოს მთავრობის მიერ და საკმაოდ კომპლექსური სისტემაა შექმნილი. თუკი ეს შექმნილი სისტემა გააგრძელებს მუშაობას, ეს მოგვცემს შესაძლებლობას, რომ მოვახდინოთ იდენტიფიცირება, თუ ხდება იმ საქონლით ვაჭრობა, რაც არის აკრძალული. Ეს არის ახალი სისტემა და მას ვაუმჯობესებთ, როგორც ჩვენს ქვეყანას ში ისევე აქ ყოველდღიურად. Ბევრი დასახელების ელექტროსაქონლით ვაჭრობა იყო ლეგალური გარკვეულ პერიოდამდე. Უკვე თებერვლის ბოლოსკენ ჩვენმა მთავრობამ და ასევე ევროკავშირმა და ბრიტანეთმა კონკრეტული დასახელების ნივთებით ვაჭრობა გახადა არალეგალური და უკვე ამის შემდგომ ჩვენ დავინახეთ, რომ ვაჭრობის დინამიკა შეიცვალა რუსეთის მეზობელ ქვეყნებში ნელ-ნელა. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში ეს სისტემა არსებობს და ძალისხმევას არ დავიშურებთ, რომ ეს იყოს ეფექტური. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ვაჭრობის დინამიკა შეიცვალა. Რუსული ექსპორტი საქართველოში აღდგა ემბარგოს შემდეგ და ზოგიერთ გლობალურ კომპანიას თავისი საქონელი შემოაქვს საქართველოში ან რუსეთის მეზობელ ქვეყნებში, ვიდრე თავად რუსეთში. ჩვენი შეხვედრების და ურთიერთობის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ და საქართველოს მთავრობა ვდგავართ ერთნაირ პოზიციებზე, რომ ამ ტიპის დასახელების პროდუქცია არ უნდა შევიდეს რუსეთში. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მთავრობამ და ქართველმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია შეჩერდეს ოკუპანტი, რომელიც იპყრობს მეზობელ ქვეყანას და საქართველოს ალბათ ეს ყველაზე კარგად იცის თავისი გამოცდილებიდან და ეს მისამის მნიშვნელობა.
მოვედით მადლობის სათქმელად საქართველოს ხელისუფლებისთვის იმ გადადგმულ ნაბიჯებზე, რომელსაც ისინი აქამდე დგამდნენ, რომ არ ყოფილიყო შექმნილი სივრცე სანქციების თავიდან არიდებისთვის. Თუმცა ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი არ შეჩერდება და ყოველთვის ეცდება გზები გამონახოს, რომ აიცილოს კონკრეტულ საქონელზე სანქციები და ამის გასარგებლად ვართ ჩამოსულები. Ჩვენ ვხედავთ ამ სანქციებს რა გავლენა აქვს ბრძოლის ველზე. Უმეტესობა იარაღისაა, რომელსაც რუსეთი გამოიყენებს უკრაინაში, ძირითადად შედგება დასავლეთში წარმოებული დეტალებისგან. Ვინაიდან მათ აღარ აქვთ ცნობა ამ ნაწილებზე, მათ უწევთ დაბალხარისხიანი ნაწილების შეძენა, რამაც ბრძოლის უნარიანობა გახადა დაბალხარისხიანი. ხაზი მინდა გავუსვა და გამოვყო. Ჩვენ უფრო ფართო სანქციების პაკეტს რა გავლენა აქვს რუსეთის ეკონომიკაზე. Რუსეთი ყოველთვის გადაჭარბებით ასრულებდა ბიუჯეტს. Წელს პირველად მანაჩვენა ბიუჯეტის დეფიციტი. Ეს ეკონომიკური სანქციების შედეგია. Კიდევ ერთხელ განმარტავ, ჩვენ ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ მაქსიმალურად მალე დასრულდეს ომი და ავარიდოთ ხალხის მკვლელობას თავი. Მინდა ხაზი გავუსვა. Ჩვენი ჩამოსვლის მიზანი იყო ის 38 დასახელების ელექტრონული საქონელი. Ამაზე სასაუბროდ ვართ ჩამოსულები. Ხაზი მინდა გავუსვა, რომ ამაზე სასაუბროდ მხოლოდ საქართველოში არ ჩამოვსულართ. საქართველოდან მიემგზავრებით სომხეთში. Ჩვენი ერთობლივი ჯგუფი თითქმის 5-6 ქვეყანაშია ნამყოფი და კიდევ ბევრ ადგილას ვაპირებთ ჩასვლას. Როგორც მოისმინეთ, ჯიმ ობრაიანსმა და კუმანი აიერმა შეხვედრისას განაცხადეს ის, რომ საქართველოს მუშაობით სანქციებთან მიმართებაში კმაყოფილები არიან და ახლობით 9 საათის განმავლობაში პასუხობდნენ ისინი ჟურნალისტების კითხვებს, რაც შეეხება ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს სანქციებთან დაკავშირებით დევიდო სალიმანის. ის შეხვედრას მედიასთან სწორედ ამ წუთებში მართავს ევროკავშირის ოფისში, ცოტახანში სწორედ მისგან მოვის სმენთ შეხვედრის დეტალებს, იმ შეხვედრის, რაც რამდენიმე დღის განმავლობაში სტუმრებმა ჩვენ ქვეყანაში გამართეს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსთან მიმართებაში ბევრი ბრალდება ისმოდა, მათ შორის ოპოზიციიდან, რომ საქართველოში რუსეთი სანქციების თავის დაღწევას ახერხებს. როგორც მოისმინეთ, ამერიკელი, ბრიტანელი და ასევე ევროპელი მაღალჩინოსნები აცხადებენ, რომ სანქციებთან მიმართებაში საქართველოს ხელისუფლების მუშაობით კმაყოფილები არიან. პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი საუბრობდა. საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელებმა დღეს შეხვედრები ეროვნულ ბანკსა და გენერალურ პროკურატურაში გამართეს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით შეხვედრაზე საუბარი შეეხო ფინანსური სანქციების აღსრულებას და ბანკის წარმომადგენლებმა ყურადღება გაამახვილეს იმ ნაბიჯებზე, რომლებიც სანქციებთან სრულ შესაბამისობაშია. ეროვნული ბანკი ცნობილია იმით, რომ საკმაოდ მკაცრად და ზედმიწევნით ამონიტორინგებს სანქციების შესრულებას ჩვენ საფინანსო სისტემაში, ხოლო ჩვენი ბანკები მოწადინებულები არიან, რომ შეასრულონ ყველა რეგულაცია და ყველა შეზღუდვა, რაც რუსეთის ფედერაციას რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებასთან ერთად დაუწესა ამერიკის შეერთებულ შტატებმა, დიდმა ბრიტანეთმა და ევროკავშირმა. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ფინანსური სისტემის მდგრადობისთვის, რადგან ჩვენ ბანკებს აქვს საუკეთესო ურთიერთობა სხვადასხვა ამერიკულ და ევროპულ ბანკთან, საკორესპონდენტო ურთიერთობები, და რა თქმა უნდა ძალიან ვფრთხილდებით ამ მოცემულობას. შესაბამისად, ჩვენც აღვქვით, რომ განუხრელად გავაგრძელებთ ამ პოლიტიკას. ხოლო ჩვენმა პარტნიორებმა დაპირება მოქცეს, რომ მეტი ტექნიკური დახმარება იქნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეტი ინფორმაცია, მეტი ცოდნა იყოს სანქციების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და მეტი გამჭვირვალობა ამ პროცესში. საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელების ვიზიტზე კეთდება პოლიტიკური შეფასებები. ნაციონალური მოძრაობა რუსულ წყაროებს ეყრდნობა და საქართველოს სანქციების გვერდის ავლაში ისევ ადანაშაულებს. რადიკალური ოპოზიციის სპეკულაციებზე საუბრობს მართველი გუნდი. ჩვენ ოპონენტები ყველაფერზე ცდილობენ სპეკულირებას. სინამდვილეში ჩვენმა სახელმწიფო სტრუქტურებმა აღკვეთეს სანქციების გვერდის ავლის ათეულობით ცდილობა. Და ეს ფაქტები ცნობილია, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორებისთვის და მასზე მუშაობა ბუნებრივია, გრძელდება. რისკები არსებობს ყოველთვის და სწორედ ამისათვის არიან მობილიზებული სახელმწიფო უწყებები. Და სწორედ ამისათვის არის ბუნებრივია კოორდინაცია საჭირო. გახსოვთ 1000 სპეკულაცია ტყუილი, რომელსაც არცელებდნენ ჩვენი აქ შიდა რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები, სხვა ადამიანები, თუმცა ყოველ ჯერზე დამტკიცდა, ფაქტებით დამტკიცდა, რომ ეს ყველაფერი იყო ცარიელი, ტყუილი და სპეკულაცია. სახელმწიფო უწყებები აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ქვეყნის ტერიტორია არ იყოს გამოყენებული სანქციების გვერდის ავლისთვის, თუმცა მომავლისთვისაც არის საჯარო ბუნებრივია სიფხიზლე, საჯაროა კოორდინაცია და მას ემსახურება ასეთ შეხვედრა. ოპოზიცია ეჭობს,
opoziția ცდილობს და ცდილობდა აქედან შეექმნა სკანდალი, ჯერ შეხვედრები არ იყო ჩატარებული, როდესაც წინასწარ გააკეთეს დასკვნები, თუ რა იქნებოდა ნათქვამი ამ შეხვედრებზე. ელემენტარულად ეს არის დიდი უპასუხისგებლობა და საზოგადოების მოტყუება, რომელმაც შეხვედრის შემდეგ დაინახა, რომ სინამდვილეში ეს იყო საქმიანი ვიზიტი. პარტნიორებთან ევროკავშირი და საერთაშორისო თანამეგობრობა განიხილავს სანქციების ახალ პაკეტს, ინფორმაციის გაცვლა ჩვენს პარტნიორებთან. ეს არის მუდმივი სამუშაო პროცესი, ამიტომ ოპოზიციის მცდელობა თითოეულ ვიზიტს სკანდალური ელფერი შეძინოს არის ღიმილის მომხრელი. ევროკავშირი მუშაობს მაქსიმალურად, რომ დაიცვას ის სანქციების პაკეტები, რაც აქამდე მიიღო ევროკავშირმა და უზრუნველყოს მათი შესრულება. ამას ეხებოდა ევროკავშირის სანქციების მე-11 პაკეტი. სწორედ ამ პაკეტის განხორციელების ფარგლებში მოიცავს ევროკავშირის თანამშრომლობას მესამე ქვეყნებთან. მიუხედავად იმისა, რომ არ ვაწესებთ სანქციებს რუსეთის მიმართ, ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ არ მოხდეს საქართველოს გავლით ევროკავშირის სანქციების ფარგლებში. ამიტომ ჩამოდიან, ამიტომ არის ჩვენი სურვილი ასევე, რომ ვითანამშრომლოთ პარტნიორებთან ევროკავშირის ქვეყნებში, დაცხდება სანქციებიდან თავის არიდება. ხო, ეს არის პრობლემა, სწორედ ამიტომ მუშაობს ევროკავშირი და ჩვენ ვართ მათი პარტნიორები. ღია საუბრობს მათ შორის რუსეთის საბაჟო სამსახურის ხელმძღვანელი და ადასტურებს, რომ ლარსის გამშვები პუნქტი სწორედ დასავლური ემბარგოს გასარღვევად არის გამოყენებული და ბუნებრივია, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორების სერიოზულ შეშფოთებას იწვევს აღნიშნული და სწორედ ამიტომ ხედავთ ასეთი მაღალი დონის ვიზიტებს. არსებობს სხვადასხვა ფორმა, რომლითაც საქართველოს შეეძლო, რომ გამხდარიყო თავისუფალი სამყაროს მიერ დაწესებული სანქციების რეჟიმის ნაწილი. მათ შორის ბუნებრივია ჩვენი ეროვნული და ეკონომიკური სავაჭრო ინტერესების გათვალისწინებით. ქართული ოცნება უფრო შორს მიდის და ამბობს, რომ ეკონომიკური სანქციებზე, საბაჟო სანქციებზე, ასევე სხვა მიმართულებით პერსონალური პირების მონაცემებთან დაკავშირებული სანქციებს არ არის მიერთებული. შესაბამისად, გვერდის აულასთან დაკავშირებით შეიძლება საუბარი მაშინ, როცა სანქციებზე ხარ მიერთებული. რაც შეეხება ორმაგ დანიშნულების პირთების ის გასატანად იყენებენ თუ არა მესამე ქვეყნებს და მათ შორის საქართველოს, ამის რისკი ძალიან მაღალია. მე არ მინდა საქართველოს სანქცირება და საქართველოს დააწესონ სანქციები, მე ვუჭერ მხარს ყველა ადამიანის სანქცირებას, რომელიც ეხმარება რუსეთს. რვა არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს წინააღმდეგ ევროპისგან განსხვავებული შედეგები, მესამე სექტორი საკუთარ ქვეყანას შესრულებულ პუნქტებს აკლებს. თავს კი სხვადასხვა მიზეზით იმართლებენ, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც მოუწიათ აღიარება, რომ ევროპული რეკომენდაციების შესრულების გზაზე პროგრესია. ტრადიციულად მესამე სექტორის პოზიციას იზიარებს ოპოზიცია, მართველი გუნდის განცხადებით კი არასამთავრობო ორგანიზაციების ერთადერთი მიზანია, რომ საქართველომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ვერ მიიღოს. ცნობილება არ არის ეს არის განსხვავება დროში. ჩვენი ანგარიში მოიცავს პერიოდს 15 ივნისის ჩათვლით, ევროკომისიის ანგარიში გამოქვეყნდა 22-ში. შესაბამისად ამ პერიოდში გარკვეული ცვლილებები მოხდა და შემდგომ ანგარიში, რომელიც გამოიცემა, შესაძლებელია დაემთხვეს ევროკომისიის შეფასების. უკეთესობისკენ შეიცვალა. შესაბამისად ეს შესაძლებელია მოხდეს და აიციოს, ასე ვთქვათ, შეფასება ჩვენი მხრიდანაც, იმიტომ რომ დროში იყო განსხვავება. შეცდომაზე საუბარი ზედმეტია, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეების შეფასება კონკრეტულ ვითარებაზე, ჩემთვის პირადად უფრო დამაჯერებელი და რეალისტურია, იმიტომ რომ ადამიანები აქ ცხოვრობთ და ყოველდღიურ რეჟიმში ხედავთ და გრძნობთ, რომელი რეკომენდაცია როგორ სრულდება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ დიდი ცდომილებაა. თქვენ თუ დააკვირდებით, სრულად შესრულებული რაც დაასახელა ევროკავშირმა, ეს ჩვენთან პრაქტიკულად მეტწილად თუ ნაწილობრივ შესრულებად არის შეფასებული. მე ვენდობი არასამთავრობოების დასკვნას და არგუმენტებს. იმ ნაწილში ვენდობით, რომ შეიძლება ნაწილობრივი შესრულებაზე იყოს საუბარი, რომელიც შეიძლება ევროკომისიამ ჩათვალოს სრულად შესრულებულად. შეიძლება ჭიქ აიყოს ნახევრად ცარიელი და ნახევრად სავსე ებრულად, ამიტომ ეს პრობლემა არის. არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვს შეფასების თავიანთი კრიტერიუმი, ევროკომისია აქვს თავისი. მე ვეუბნები ევროკომისიის შეფასებას. ამ კონკრეტულ NGO-ებს, ყველა NGO-ზე არ არის ბუნებრივია საუბარი, საუბარია ყველაზე მდიდარ NGO-ებზე, აქვს ერთადერთი მიზანი, რომ არ მოხდეს ამ გადაწყვეტილების მიღება ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ და შემდეგ ეს გამოიყენონ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ ავიდნენ სცენაზე და მოითხოვონ მთავრობის გადადგომა. რაც გააკეთეს შარშან ივნისში,
ramuhta, polascarsot, hom, armieni, jausamartot, sakartolos, candidat statuse, ta zustat ese enjoyabil avdin scena zeda, etrodnem tarobis, kadetgoma. Sakatsigive imediat, hom, decemberi, armogani, jeba candidat statuse, ese enjoyabil, gidertholon avdin scena zeda, gidertholon da moitholon, am tavisive megobar politica septanerta, tarobis, kadetgoma. Și în imediat, hom, decemberi, candidat statuse. Ogeniceva, Rachehova, Mat, Amaševa, Sebepsesaris, Sruli, Lustracija, Emisarom, Isiniarien, Kolektivuri, Sergordion, Gizel. Targigonotru, Imešem, Trojitam, Bobstrom, Rekomendacija, Biaradiše, Sulebuli, Kvehni, Šignit, Maksaubari, Šveni, Kvehni, Smokala, Kevze. Turki, Vinmi, Amasambuks, Mizan, Mimartula, Desnišna, Simas, Rom, Turme, Sakartova, Sarekutmis, Kandidati status. Pela, aspekti, Mașio de Sats, Moldova, Ucraina, Smienica, Kandidati status, de Čuen Armogenica, Čuen Vustrebdit, Ola, aspekti, Amor, Kvehanas. Amitom. Ჩვენ სულ რომ არაფერი გაგვეკეთებინა, სულ რომ არც ერთი სამუშაო ჯგუფი შეგვექმნა, სულ რომ არც ერთი საკანონმდებლო ცვლილება არ განხორციელებული იყო და პრაქტიკულად ის უდიდესი შრომა არ გაწეულიყო, რაც იქნა გაწეული ჩვენი ქვეყნის მხრიდან. Ამის გარეშე ეკუთვნა ჩვენ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. Საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი განცხადებას ავრცელებს ანდრია ჯაღმაიძე საპატრიარქოსა და სასულიერო პირების მიმართ აგრესიული კამპანიაზე წერს. Polodros, ogieti, jurnalisti, subhridan, gahši, dam stelu, baukan, snal, period, čim optar incidente, vis, cemis, pakte, vis, asohism, gavlo, vis, vektori, sabatrior, koskan, momartos, radgan, matit, kmit, patriarki, ahsenis, aseti incidentistros. Irul Rikši, garu, kavitu, atschadeptrom, sabatrior, kos, arelt, kzis, daukan, bie, saket, kis, azugado, vaši polarizacijis, problemi, šesahep. Sabatrior, kos, da, sasuli, europ, irabis, mimart, gača, rebuli, agresivuli, kampanii, sponze, čuen, kargat, gusmis, radidi, motmini, basač, irom, agresivi, tu, arup, asoho, sada, bie, ma, šeurat, mkoplebs, da, real, rod, vipikrot, rogur, da, zliotes, uor, opiti, muhti. Tautuela, subralo, gavixan, ocat, Televizijos siužetebi mati gaaptrebuli, armoveridebi am sitqvis gamoqenebas, sajero gamuslebi mitingebsa da aktsiebze, intervjuebi romlobits axsabse iqos sasulieiro pirebis, mat shoris patriarkhis datsinivta da kilikit, sheuratskhopit zaladobisken moqodebit. Am dros ki sapatriarkhos mkhridan mzgavs veraperse aghmovachent, iseva rogorc zogierti media sashvelobis etershi veraghmovachent, sazogadoebis sherigebistvis gadadgmul nabits. Am khmedebebidan da damoqidebulebidan adulad mikhvtebit, visi mizezit izrdeba dapirispireba, shugli da sheuratskhopa sazogadoebashi. Ratkomda axsanishnavia rom zaladoba ar aris kristi ანური საქციელი და ეკლესიის ძალისხმევა და მოწოდება სწორედ მოყვასისადმი სიყვარულის გადაგება. რჩებაში დაბეჭდილება რომ პროვოკაცია ხშირ შემთხვევაში წინასწარი იგეგმება, რათა შემდეგ თუ ვინმე მის საპასუხოდ ძალას გამოიყენებს, კლავ საპატრიარქოს წინააღმდეგ იქნას მომართული მედია საშუალებები. სიცხადისთვის აქვე მოვიყვან სტატისტიკას, ბოლო 10 წლის განმავლობაში მედია საშუალებებით გავრცელებული უარყოფითი და კრიტიკული მასალები მართლმადიდებელი ეკლესიისა და საპატრიარქოს შესახებ. 2012 წელს 78, 2013 წელს 126, 2014 წელს 146, 2015 წელს 140 2016 წელს 91, 2017 წელს 295, 2018 წელს 387, 2019 წელს 1009, 2020 წელს 866, 2021 წელს 1018, 2022 წელს 286, ჯამში 4557. ეს სტატისტიკა მრავლის მთქმელია, საზოგადოება ბრძენია და ის ყველაფერს თავის სახლს დაარქმევს. Partia Kartuli Otsnebis თავმჯდომარისთვის ზალადობა მიუღებელია, Irakli Kobakhidze ამბობს, რომ ხდება ზალადობის წახალისება, რასაც სამოქალაქო აქტივიზმს არქმევენ. Kobakhidzis თქმით, კოლექტიური ნაცმოძრაობა თავისი უცხოელი პატრონებით არასამთავრობო ორგანიზაციებით ცდილობს საქართველოში დათესოს აგრესია. Კოლექტიური ნაცმოძრაობა თავისთავად არის მთლიანად ზალადობაზე აგებული. Ამ ზალადობას ისინი ფუთავენ როგორც სამოქალაქო აქტივისტს და ამაში მათ ეხმარებიან როგორც ინჯიები, ასევე უცხოელი პატრონები. ვისაც ვეძახი აგენტს სახელებით და გვარებით, მე შემიძლია თავი დავდო თითოეულ მათგანზე, რომ ისინი არიან აგენტები. მიშა შველაძეზე არ ვიცი, ხა ის არის რიგითის რიგითი, მაგრამ ზურა ჯაფარიძე რა თქმა უნდა უცხოელი აგენტია. გასული საუკუნის დასაწყისში 100 წლის წინ, როდესაც აგენტებს არ დაერქვათ აგენტები, ისინი შემოუძღვნენ სერგორჯონიკეძესთან ერთად წითელ არმიას საქართველოში. ამიტომ როცა ვიღაც არის აგენტი და არის მეხუთე კოლონა, მათ საკუთარი სახელი უნდა დაერქვათ აუცილებლად. ლექსებს უძღვნიდნენ პრიგოჟინს, გოგოჟენია და ასე შემდეგ, ხო? ეს უბრალოდ იყო სამარცხვინო, ამჩადოდნენ, უმძიმეს მდგომარეობაში ჩაიყენეს საკუთარი თავი და კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოება შევახსენო ერთი რამ. Კიდევ კარგი ეს ადამიანები არ იყვნენ იმდროს ხელისუფლებაში. ადამიანისთვის ცეცხლის წაგედება შეაფასეს როგორც გმირობა, როგორც სამოქალაქო აქტივიზმი. Nagui sunis tauze damhoba și apasis robert samokoloko activism. Dedis gineba da bil sitkoba și apasis robert samokoloko activism. Armida dava sahalo gongrduli elci romel sama sambota. Armida dava sahalo gongrduli televizie birole sama sarcele prin
armida dava sa xalo gomredule injuve bida politico se birole bitsa masaga tebne. Es kola periaris fizikurde verbaluri zala do bitsa xaliseba da kolas mouzode. Tavi sheikavan momoshi am zala do bitsa xalise biskana nugar dar kmeven am kola per samikolo ko aktivis. Naționalul მოძრაობის თავმჯდომარე იმუქრება ლევან ხაბეიშვილი ერთი მხრივ ამბობს რომ ფიზიკურად გაუსწორდება ყველა ოპონენტს მეორე მხრივ სამართალდამცავ ორგანოებს მართველი გუნდის ლიდერებზე სისხლის სამართლის აღძვრას სთხოვს ლევან ხაბეიშვილს ირაკლი კობახიძემ უპასუხა აუცილებელი მოგერიების პირობებში თუ ასევე მუხანათურად არ მოგვეპარებიან ისე როგორც დავითოს იყმაშვილს ისე როგორც მიშა მშვილდაძეს და აუცილებელი მოგერიების პირობებში შევძლოთ აუცილებლად ხელებსაც დავალეწავთ და თითებსაც დავალეწავთ იმიტომ რომ ჩვენ ვერ მივცემთ ახლა კანონი არ გვიცავს სამართალდამცავი ორგანოები არ გვიცავენ ამიტომ დიახ აუცილებლად თუ მოასწრებთ და მოახერხებთ აუცილებელი მოგერიების პირობებში თავპირსაც დავალეწავთ მოუწოდებთ ბუნებრივია პოლიტიკოსებს მოუწოდებთ NGO-ებს და მოუწოდებთ ბუნებრივია მათ პატრონებს. Არავინ არ წაახალისოს ზალადობა. Ნუ დაარქმევენ ვერბალურ თუ ფიზიკურ ზალადობას სამოქალაქო აქტივისტებს. Რაც ეხება ხაბეიშვილს, ნუ ეხა მისი დამტრეული არავის არაფერი უნახავს, მაქსიმუმ კრამიტები დაამტვრიოს საკუთარ სახლში. ჩვენი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე ხაბეიშვილი დაგვემუქრა ხელების დამტრობით. Ჯერ ერთი თან ძალადობას გმობს და თან ხელების დამტრობით რო გვემუქრება ესე როგორ შეიძლება ერთმანეთთან არ ვიცი თუმცა ჩემი თხოვნა ამაში არ მდგომარეობს ამ განმარტებებში ჩემი თხოვნა იქნება შემდეგ იქნებ შეგვატყობინოთ როდესაც ხაბეიშვილი შემოვა პარლამენტის შენობაში რამე თუ ამ დამოკრების შემდეგ არ გამოჩენილა ჯერ და ჩვენ უკეთესად მომემზადოთ პროვინციული ღონისძიებები რო ჩავატაროთ იქნებ შეგვატყობინოთ რომ ჩვენ ხელებს გაუფრთხილდეთ და არ დავამტრობინოთ მას Ირაკლი კობახიძემ შეაფასა საარჩევნო კოდექსზე პრეზიდენტის ვეტო, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით პრეზიდენტს გარეთ ძალები ისეთი გადაწყვეტილების მიღებას კარნახობენ, რომლებიც სახელმწიფოს ინტერესებში არ შედის. Მე არ ვიცი რატომ არის კონკრეტული ადამიანების ინტერესებში რომ ხელოვნურად შეიქმნას ინსტიტუციური კრიზისი ცესკოში. Ამასაც საზოგადოება უნდა იმსჯელოს. Ეს მიზანი ჩაიდო თავის დროზე 19 აპრილის შეთანხმებაში, პირველ ვერსიაში კიდევ უფრო მეტად მძაფრად და ამიზანს ემსახურება პრეზიდენტის ვეტოც. ვინც უკარნახა პრეზიდენტს რომ ასეთი ვეტო დაედო კანონზე, მას უნდა კითხოთ რა ინტერესი ამოძრავებს მას. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რასაც ჩვენ ვეძახით გლობალურ ომის პარტიას, ეს ძალები, გარეთ ძალები კარნახობენ პრეზიდენტს რომ მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება, რომელიც არ შედის სახელმწიფოს ინტერესებში. Ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენი სახელმწიფო ეროვნული ინტერესების შესაბამისად და არავის უნდა მიცეთ ბუნებრივია ცესკოში ხელოვნურად ინსტიტუციური კრიზისის შექმნის საშუალება. Კიდევ ერთი თაღლი თურის სქემა, რომელსაც ათობით დაზარალებული მოგზაური და ემიგრანტი ჰყავს. Საუბარია ტურისტულ კომპანიებზე. Ადამიანებს იაფი ავიაბილეთების სანაცვლოდ თანხას არ იცხინებდნენ, ბილეთები კი ადრესატებამდე არ მიდიოდა. ქრონიკას დაუკავშირდნენ ემიგრანტები, რას ამბობენ ისინი მარიამ ქართველიშვილი გვეტყვის. ათობით დაზარალებულს ვესაუბრეთ, მათი ისტორიები შეიძლება ითქვას, რომ არის ერთი და იგივე შინაარსის ყალბი ტურისტული კომპანიების სოციალური გვერდები, ასევე ყალბი დაპირაბები ემიგრანტებისთვის სანაცვლოდ გადახდილი. ათასობით, ზოგ შემთხვევაში 10,000-ით ლარიც კი სანაცვლოდ კი ემიგრანტების შემთხვევაში ვერ მიიღეს მათის იურიდიული მომსახურება, რაშიც გადაიხადეს თანხები, რაც შეეხება მოგზაურებს. Ისინი ამბობენ, რომ კონკრეტული ტურისტული კომპანიის მეშვეობით მათ დაპირდნენ, რომ შედარებით დაბალ ფასად შეიძენდნენ ავია ბილეთებს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში გასამგზავრებლად, თუმცა მოგზაურების ნაწილი ამბობს, რომ აეროპორტში მიმავალ გზაზე შეიტყვეს, დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ ფრენა გადაიდო სხვა თარიღისთვის. Რამდენიმე თვის წინ მომხდარ სავარაუდო დანაშაულზე არის საუბარი და ეს ადამიანები ჩვენთან საუბარში ყვებიან, რომ მათ ამ დროისთვის თანხას არ უბრუნებენ და ხშირ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანების მხრიდან მათი მისამართით არის მუქარებიც. ისინი საუბრობენ Grand Travel-ზე, ამბობენ, რომ ეს Facebook გვერდი უქმდებოდა და ჩნდებოდა სხვა ტურისტული კომპანიის ასევე ყალბი გვერდები, ასახელებენ ლელა ნაცვალაძეს, რომელიც ოზურგეთში ცხოვრობს, ასევე მის მეუღლეს და კიდევ ერთ მათ ნათესავს, ამბობენ იმასაც და ამტკიცებენ, რომ ეს არის წინასწარ მოფიქრებული დანაშაულებრივი სქემა და თაღლითური ჯგუფი, რომლებიც უკანონოდ ითვისებენ თანხებს. წავიდა ჩემი მეგობარი, გაემგზავრა
aeroportisken, da gzashi ro midioda ese da ureka kalbatonma Leila Natsvaladzem da moaxsena ro samtsukharot bileti arda chekindao da ukan dabrundio. Kalbaton Leila Natsvaladzes da ukavshirdi gametsno rogorts Marinevar Sepiskveradzeo. Ara varo Leila Natsvaladzeo Marinevar Sepiskveradzeo da qvaso menedjerio anu chveni ofisis garanti trevelis menedjeri Avtandil Kavzinadze. Romelits ger menedjerat gaasaga. Sabolo jamshi aghmochta rom meugle qopila. Saiti khondat gaxsneli, qalbi febe gwerdebi. Zogan Nino atseria, zogan Dodoshka, mere es Dodoshka, Dodo gaxta, mere es tolvilta upaso dakhmareba gaxta. Ojakhit ro tsavso qavit utqoechi da bavshvebit da damikavshirda es anu Facebook-ze ganvatavse pirlat posti shemomekhmian ai es Leila Natsvaladze gametsno rogorc tsavidan Elene da mitkhra ro shempida dakhmarebas kompaniyas erkva Garanti Traveli anu kve davitsqa charitsqvebi tavisi meuglis Avtandil Kavzinadze sakhelze tena daugegmet 16 februars At februars დაახლოებით მიკავშირდება ქალბატონი ლელა და მეუბნება რომ ფრენა გადაიდო თურქეთში მომხდარი მიწისძვრის გამო. დამიკავშირდა ისევ 10 დღის შემდეგ და მითხრა რომ ერთი თვე კიდე უნდა დაგვეცადა. მოიმიზეზა რომ საქართველოს არ ქონდა უფლება რომ შესულიყო ევროკავშირის და ევროპის ქვეყნებში. Იყო ტყუილები რომ დღეს დაგიბრუნებ ერთ კვირაში დაგიბრუნებ ორ დღეში დაგიბრუნებ მაგრამ უშედეგოდ ყველაფერი. Bunăbrivia cronica daukavshirda braldebebis mtavar adresatebs isini kategoriulad gamoritskhaven taghlitobastan kavshirs Leila Natsvaladze ambobs rom mzad aris mokts'es satelevizio interviu satelefono kommentarshi is kategoriulad uaqobs braldebebs tumtsa adastureps imas rom mas nagvlad qavs dazaralebulebi tumtsa es misi raime taghlituri skemidan gamomdinari araris is ambobs rom gare faktorebis gatvalitsnebit mokhta biletebis გაუქმება და სწორედ ამან გამოიწვია დაზარალებულთა პროტესტი. Ჯამა 44 ეგრის უნდა ცხოვრებაში ეს დრამი არ მიკადრებია და თუ ვინმეს მხოლოდ ის უნდა რომ შავი პიარი გამიცელოს მაგრიც ბევრი გადამიტანია. დაზარალებულები ნამდვილად არსებობენ, მაგრამ ეს Leila Natsvaladzes არ დაუზარალებია, არსებობს საქმეში ადამიანი, რომელიც აღიარებს რომ მე დავბლოკე ეს ბილეთებიო. ფაქტიურად არ არსებობს მტკიცებულება, სადაც მე თანხა მივითვისე, ბილეთები ნაყიდი იყო. Შემდგომ დაჩექინებამდე მისვლამდე მოხდა ეს რაღაცა და ეს მარტო ამ ჩვენს ჯგუფს არ დამართია. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქრონიკას დაუდასტურა, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით თაღლითობის მუხლით არის დაწყებული გამოძიება. 280-ე მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს ახლა საგამოძიება მოქმედებები იმის დასადგენად, მითვისეს თუ არა თანხები კონკრეტულმა ადამიანებმა და რა თანხაზე არის საუბარი. წინასწარი ინფორმაციით, როგორც სავარაუდო დაზარალებულები ჩვენ გვიყვებიან, საუბარია 100,000 ლარამდე. Ახლა გამოძიება უნდა დაადგინოს, ვინ და ვინ მიითვისა ეს თანხები და არის თუ არა დანაშაულის ნიშნები. ვრცელი რეპორტაჟი და ემიგრანტების მძიმე ისტორიები ნახეთ 8 საათზე. ეს მარიამ ქართველიშვილი იყო. Parlamentul ადამიანის organota გადანერგვის შესახებ კანონ პროექტი პირველი მოსმენით განიხილა ცვლილებები ტრანსპლანტაციის რეგულირებას უზრუნველყოფს პროექტი მომსახურების სერვისის გაუმჯობესებასა და ლიცენზიების გაცემის გამკაცრებას ითვალისწინებს საკანონმდებლო ცვლილებები ასოცირების შეთანხმების ფარგლებში მომზადდა. Unda mușaobdes tsotskhali donatsiis komiteti, vints titul donortan chaatareb shesapasebel samushaos, rata shepastes misi mzaoba, ganakhortsiodos donatsia, ganakhortsiodos donatsia uangarot gamoritskhos qolgvari finansuri interesi. Uzrunvelqobs shetavsebadobis gansazvras da aseve uzrunvelqobs imas rom rigi ikos datsuli sruliad ubyektura da ar moxtes rigshi mqopi pirebis gadanatsvleba. Litsenzireba titul etapze transplantatsiis protsesis ganakhortsielebis და მისი გამცემი იქნება რეგულირების სააგენტო. Რას დავაშავებ, რომ ადამიანს მადლობა გადაუხადო
puli gata uchadorom, da mehmara. Rad sari, tavis tavze riski aiho, da mehmara. Pirada turznopt moralu pascoiske blubas im adamie indak argulisicotsklebis kamo, romelic autsileblat dadgeba kideopro deficituri produktsi kideopro deficiturat gadaktsebit. Ert-erti qualeze mnishvelovani riski aris soret organoebis mopovobis motivatsia. Adamianul trafficingis nazalshi. Ძალიან არაეთიკურია ეს თანასწორობის კუთხით და მოგესალმებით თანასწორობა ჯანდაცვის სისტემაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპია. ევროდირექტივა ცალსახად და მკაფიოდ განსაზღვრავს ევროპის რეგიონის ქვეყნებისთვის იმას, რომ ეს უნდა განხორციელდეს მხოლოდ უანგარობის პრინციპზე. Მორალური პასუხისგებლობა დგას იმ შემთხვევაში, როდესაც არასწორი სახე მიეცემა ამ პროცესს და მატერიალური აღმიცემობის თემა შეიძლება გახდეს ორგანო. ჯანდაცვის სექტორი ეკონომიკური სახელმძღვანელობის პრინციპს არ ექვემდებარება. Muslimuri Samqaro Qurban Bayrams aghnishnavs muslimebs dghesasauli miulotses premier-ministrma da parlamentis tavjdomare Mirakli Gharibashvili tsers rom sakartvelo gamoirchva religiebis mimart pativissemit da es saamaqo traditsia. Shalva Papuashvilis tkmit ki Qurban Bayrami khvelmokmedebis da borotebaze siketis gamarjvebis dghesasaulia. Ღრმა პატივისცემითა და სიყვარულით ვულოცავ ჩვენს მუსლიმ თანამოქალაქეებს ყურბან ბაირამის დიდ დღესასწაულს, სიკეთის გამარჯვების ურთიერთ პატივისცემის სიკეთის ზეიმის დღეს. საქართველო ყოველთვის გამოირჩეოდა რელიგიების მიმართ პატივისცემით, შემწლანებლობით. Ეს ჩვენი საამაყო ტრადიცია და ასე იქნება მუდამ. Ჩვენ ერთად ვაშენებდით ჩვენს ქვეყანას და გავაგრძელებთ მომავალშიც. Კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველა მუსლიმს, მშვიდობასა და კეთილდღეობას ვუსურებ თითოეულ მათგანს. Ჩვენს მუსლიმ მოქალაქეებს გულითადათ ვულოცავ ყურბან ბაირამის დღესასწაულს. ყურბან ბაირამი ქველმოქმედების და ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვების დღესასწაულია. Ამ დღეს ძალიან დიდი ისტორია აქვს და მისი როგორც ჰუმანიზმის იდეა საუკუნეების მანძილზე სულ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენდა. მშვიდობასა და კეთილდღეობას გისურვებთ. სიკეთის მომდანი ყოფილიყო ეს დღე თითოეული თქვენგანისთვის. Თბილისის საქალაქო სასამართლომ კიბერდანაშაულის ჩადენისთვის ბრალდებული სამი ადამიანი დამნაშავე ცნო პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე. Ბრალდებულებს 6-6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯათ. სამართალდამცველებმა ბრალდებულები გასული წლის 25 ოქტომბერს დააკავეს. 2021 წლის 8 მაისს ბრალდებულებმა უკანონოდ შეაღწიეს დაზარალებულის ინტერნეტ ბანკში და ანგარიშზე არსებული 97.808 ლარი ერთ-ერთი ბრალდებულის კუთვნილ საქართველოს ბანკის ანგარიშზე გადარიცხეს. შემდეგ კი თანხა ანგარიშიდან გაიტანეს და მართლსაწინააღმდეგოდ მიისაკუთრეს. თბილისის საქალაქო სასამართლომ სამივე ბრალდებული სრულად ცნო დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში და სასჯელი სახე და ზომა თითოეულს 6-6 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. Mirua tipis vertprenis incidentze sasazgro poliția განცხადებას ავრცელებს გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია რომ ავარიული ინციდენტის მიუხედავად პროფესიონალმა მფრინავებმა ვერტფრენის სტაბილიზება და ბაზაზე მშვიდობიანად დაშვება მოახერხეს ინციდენტი მყინვარწვერზე მეტეო სადგურზე პოლონელი მაშველების დახმარების დროს მოხდა. Sur საზოგადოებას მიუწოდოთ ინფორმაცია შიდაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის მირვატიპის ვერტმფრენის ავარიული ინციდენტთან დაკავშირებით. Სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენმა მყინვარწვერზე მეტეო სადგურზე პოლონელი მაშველების დახმარების გაწევის დროს ავარიული ინციდენტი განიცადა. აღნიშნული ქარის სწრაფი და დაღმავალი მასების უეცარმა გადაადგილებამ განაპირობა. დაღმავალი ჰაერის მასების ცვალებადობის შედეგად მოხდა ვერტმფრენის წინა შასის მიწასთან შეხება, რამაც გამოიწვია საფრენი აპარატის ამორტიზება, თუმცა გამოცდილმა და პროფესიონალმა მფრინავებმა მოახერხეს ვერტმფრენის სტაბილიზება, მეორე წრის განხორციელება, მყინვარწვერიდან თბილისის მართულობით გამოფრენა და სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის ბაზაზე მშვიდობიანად დაშვება. Ვახტანგ გომელაური ვიზიტის ფარგლებში უნგრეთის ეროვნულ პოლიციაში იმყოფებოდა დეტალური ინფორმაცია მიიღო საპოლიციო დანაყოფების საქმიანობის სპეციფიკაზე. ვახტანგ გომელაური დელეგაციის წევრებთან ერთად ასევე იმყოფებოდა უნგრეთის კონტრტერორისტულ ცენტრში. Აჭარის მთავრობის ხელშეწყობით ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის 70 სტუდენტის სწავლასა და სტაჟირებას ევროპის ქვეყნებში გაივლის. Აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სტუდენტებს შეხვდა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტების სასწავლო პრაქტიკას გერმანიაში, ხოლო ბაკალავრიატის 11 სტუდენტის სწავლას ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში გააგრძელებს. Ჩვენი ევროპელობა ჩვენი შრომით და ჩვენი მიღებული ცოდნით უნდა დავამტკიცოთ. Და სწორედ ეს არის ის სწორი და ლოგიკური გზა, რომელიც ჩვენ ყველა ერთად საერთო მიზნებამდე და ამოცანებამდე მიგვიყვანს. ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ ყოველწლიურად კიდევ უფრო მეტად დაგვეზარდა, როგორც
დაფინანსება, ასევე ხელშეწყობა მიმართულებით. Ჰქონდა შეხვედრა იმ სტუდენტებთან, რომლებიც მიემგზავრებიან გერმანიაში, სხვადასხვა ტურიზმის სექტორში დაწესებულებებში, სადაც ისინი გავიდნენ შესაბამის სასწავლო პრაქტიკას და კვალიფიციური სპეციალისტების სახით უკვე დაუბრუნდებიან რეგიონს. მნიშვნელოვანი არის ის პროგრამა, რომელიც ასევე დღეს პირველად იწყება ბათუმი შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს არის ბაკალავრების გაცვლითი პროგრამა, როდესაც აჭარის მთავრობის დაფინანსებით სტუდენტები ერთი სემესტრის განმავლობაში მიიღებენ აკადემიურ განათლებას. Am proiectul scandalului Arian, Chevinis, Baltikis, Umaglesi, Colegi, ASV, Germania, Turismi, Sajetașul, Sau Institute, Nișnelovani, Arisiscari, Mulibaro, Maștabe, proiectul Izrdeba, Am instituție, Ptan, Mula Parakebi, Tukwe, Mulibas, Šenut Gomas, Masim, Niemateba, Agraul, Martule, Studente. Ez bolo informația, Igor, reclamă și șemde, că este și tia si cineva stumre pe planeta Dabrundeva. Da, gulodet, randeri me tuci, trebuie să-mi tavar teme bzganui, hilot. Rundabit, pirda, pirda, terci, mi-o salmă, mi-o ciun spirul stumars, parlamentul s-a procedurat să achita comitetul stambul de mare, Ireclic, Kadagișul, Pashov, ciun schitros, mă găsam, mi-o bat în Ireclic, m-a tot gadat, mi-o și mâna țile obistus. Sancțiile ჯგუფის ვიზიტზე მინდა დავიწყო საუბარი, ცოტა ხნის წინ გაკეთდა პირველი კომენტარები ამ ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდან, მაგრამ ამას წინ უსწრებდა ოპოზიციის წინ სწრაფად გაკეთებული განცხადებები, რომელთაც ჰქონდათ ასეთი მოლოდინი, რომ ეს ვიზიტი უკავშირდება საქართველოს მხრიდან რუსეთის დახმარებას სანქციების გვერდის ავლაში. აი, რაც მოვისმინეთ იქიდან გამომდინარე და თუ შევადარებთ ოპოზიციის მოლოდინებს, შეიძლება ითქვას, რომ მათ არ გაუმართლათ იმედები. Iar morii fiasco au tam și într-o și matat, da, agrete polu argumentii razmat condat, i se vruse din federații, da, moțubili, rom larsis, cam și pe puncti aris, ci pentru sancție, vizgargo, vizat gilio, polu droșe aset, ca opoziție, scăl și se ruse din țamusul, provocații uligan, schadeva ico, acum unda, es droșat, schelidan, gaurde, ci un head autorom, Rotski omi daici, cu da saeta și oriso sancție, vis amokmeda, Rusetis Federației, țin amtec, mișem de mudmiva, ta se tocmai tabegite bit, nimeni ore benerti da igives, ceveni radicalori opoziției sau rumat genere viro, sa cartelovare sancție, vis gurdis, auli sa adgilita, uprometitro, Irani da sfada scoacvehnebi, rusa ce era reba sa atulien soret sa cartelovos gaulit. Akedan gaul din arerat, cum am da esaris absoluturat, როგორ გითხრათ, ну, ლამის დანაშაულის ტოლფასი განცხადებები, რომლითაც ჩვენ ქვეყანას აი ესეთ ძიმე დაუსაბუთებელ და ყურით მოთრეულ უკაცრავად ამ ჟარგონისათვის ბრალდებებს უყვებ. Ეხლა ამ სანქციების ჯგუფის ვიზიტმა საბოლოო ჯამში საინტერესო იყო თვითონ წინა ისტორია ამასთან დაკავშირებით. 11 პაკეტი არის მიღებული, მრავალი შეფასება გაკეთებული, როგორც ევროკავშირის მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან და არსად არ ყოფილა ოფიციალურ დოკუმენტებში რაიმე საყვედური გამოთქმული საქართველოს წინააღმდეგ. დღესაც, როგორც ამ ვიზიტის შედეგებიდან ირკვევა, მათი ინტერესი უფრო მეტად იყო არა ის ყადაღებული საქართველო არის თუ არა სანქციების არიდების ადგილი, არამედ ინტერესი იყო, როგორ მუშაობს საქართველოს სახელმწიფო, მისი სხვადასხვა ინსტიტუტები სწორედ ამ საერთაშორისო სანქციების რეჟიმის აღსრულებაზე. და მათ პირდაპირ განაცხადეს, რომ ეს არის კომპლექსური სისტემა, რომელშიც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები არიან ჩართული, მუშაობს გამართულად და ეს მისცემს საშუალებას თანამშრომლობის გაღრმავებას სანქციების მონიტორინგის ჯგუფსა და საქართველოს ხელისუფლებას და შესაბამის სამსახურებს, რათა შემდგომში წარმატებით იქნას განხორციელებული სანქციების თავის არარიდების პოლიტიკა. იმიტომ რომ ზოგადად თვითონ ევროკავშირს გააჩნია გარკვეული ასე ვთქვათ გამოწვევები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მიუხედავად სასანქციო რეჟიმისა,
გარკვეული კომპანიები ამა თუ ინფორმით მაინც აგზელებენ სავაჭრო ურთიერთობას რუსეთთან, რუსეთის ფედერაციასთან. სავაჭრო ურთიერთობაზეც მინდა კომპლექსურია. დიახ, აი ნახეთ, სავაჭრო ურთიერთობაზეც ეკონომიკურ კავშირებზეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ასევე ოპოზიციას და ასე ვთქვათ ოპოზიციურად განწყობილ ექსპერტებსაც სულ აქვთ ამაზე აქცენტი, რომ ამ სანქციების გვერდის ავლის შესაძლებლობას ან რისკებს ზრდის ის, რომ ჩვენ რუსეთის ეკონომიკას კიდე უფრო მიეება ქართული ეკონომიკა და დაუახლოვდა ვიდრე პირიქით. და დღეს სხვათაშორის ეკონომიკურ ურთიერთობებზეც და სავაჭრო ურთიერთობებზეც გაკეთდა განცხადება ელჩების მხრიდან, მათ ხაზი გაუსვეს იმას, რომ ისინი კი არ აპირებენ სრული ვაჭრობის აკრძალვას, არამედ კონკრეტულ ელექტრომოწყობილობებზე აქვთ ფოკუსი გაკეთებული. ანუ ამ თემასაც გაეცა დღევანდელი ვიზიტის შემდეგ პასუხი? Diaș, მოგახსენებთ, ანუ საქართველოს მოგახსენებათ, რომ არ აწარმოებს არანაირ ისეთ ელექტრონულ მოწყობილებებს, გინდა საყოფაც ხერობს, გინდა სხვა, რაც ექსპორტზე გადის რუსეთის ფედერაციაში. Ჩვენი საექსპორტო, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი კარგად არის ცნობილი, ეს არის უფრო ყველაზე უფრო ფართო, ასე ვთქვათ, ასორტიმენტი, ეს არის ღვინო და ეს არის სასოფლო სამეურნეო პროდუქცია, არის ასე ვთქვათ აგრეთვე სამთო წარმოების გარკვეული პროდუქციაც. Რაც შეეხება ელექტროსაქონლის გატანას, ავტომობილების გატანას, ყოველთვის საქართველომ კაცრად მიყვებოდა იმ რეგულაციას, რა რეგულაციას სანქციების კუთხით იყო ევროკავშირის მხრიდან დაწესებული. თუ გაამკაცრებს ევროკავშირი ამ მიმართულებით სანქციებს, საქართველო რა თქმა უნდა იქნება ამ სანქციების აღსრულების პროცესში. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ორი განსხვავებული რამ არის: საქართველოს სავაჭრო ურთიერთობები რუსეთთან და საერთაშორისო სანქციები. ეს ერთი მეორესთან პირდაპირ არანაირ კავშირში არ არის. Რა თქმა უნდა, საქართველოს ეს პოლიტიკა ცხადად და მკაფიოდ და მე ვფიქრობ სამართლიანად აქვს განცხადებული, იმიტომ რომ ჩვენ არ დავუწესებთ რუსეთ სანქციას, ორმხრივ სანქციას, იმიტომ ეს გამოიწვევს საქართველოს ეკონომიკის უს ძალიან სერიოზულ დაზიანებას, რომელიც რა თქმა უნდა აისახება ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს მეწარმეებზე, ჩვენს ფერმერებზე, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ, როგორც ეს უკვე გამოჩნდა კიდევ ერთხელ, ვართ ასე ვთქვათ თანამშრომლობის ძალიან მაღალი ხარისხში ევროკავშირთანაც, ინგლისის და ამერიკის შეერთებული შტატების იმ შესაბამის უწყებებთან, რომლებიც ამ მონიტორინგს ახორციელებენ სანქციების თავიდან არიდების კუთხით. მათ დაინახეს ასე ვთქვათ სისტემური მიდგომა ჩვენი ქვეყნისა და სხვადასხვა ინსტიტუტებისა და ეს გამოცდილება მათთვისაც არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ პრობლემები მონიტორინგის კუთხით გააჩნიათ სხვა ქვეყნებთან ურთიერთობაშიც და რა თქმა უნდა ვიმეორებ, რომ გარკვეული გამოწვევები არის თვითონ ევროკავშირის შიგნითაც, ასე ვთქვათ, რუსეთთან ვაჭრობასთან დაკავშირებით და მათ შორის სანქციების შესაძლო თავიდან არიდებასთან დაკავშირებით. ანუ რო შევაჯამოთ ეს ვიზიტი და ეს შეხვედრები, პრინციპში ბრიტანეთის წარმომადგენელმა თქვა კიდევაც, რომ ადლობის სათქმელად ჩამოვედით საქართველოში გაწეული სამუშაოებისთვის და იმ ძალისხმევისთვის, რომელსაც სანქციების არიდების მიმართულებით დგამს საქართველოს ხელისუფლება. რო შევაჯამოთ, ანუ თქვენ თვლით, რომ დღეს არსებული მდგომარეობით დასავლეთი კმაყოფილია, რასაც საქართველო დგამს სწორედ ამ მიმართულებით? Მე ვფიქრობ, რომ კმაყოფილია და მეტიც, დასავლეთმა დაინახა, რომ საქართველო ეს არის მაღალი პასუხისგებლობის მქონე ქვეყანა, სადაც მთავრობას გააზრებული აქვს, თუ როგორ უნდა გაატაროს შესაბამისი პოლიტიკა სოლიდარობის ამ შემთხვევაში სანქციების კუთხით, და საქართველო საკანონმდებლო კუთხით და ინსტიტუციონალური კუთხით არის უკვე შემდგარი სახელმწიფო, რომელსაც შეუძლია საკმაოდ რთული სასანქციო პოლიტიკის მონიტორინგი და განხორციელება. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ რამხელა დიდი არის განსხვავება რეალური ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუციების ფუნქციონირებისა და რამდენად ჩამორჩენილი არის საერთოდ მოვლენებს და სახას რადიკალური ოპოზიციის განცხადებები ამასთან დაკავშირებით. ასე რომ ეს დასტური არის ჩვენი სახელმწიფო სიმწიფისა და ინსტიტუციონალური გამართულობისა. ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებს შევეხოთ. გახშირდა იმ ადამიანებზე თავდასხმა ბოლო ერთი თვის განმავლობაში, ჩვენ უკვე რამდენიმე ასეთი ფაქტი გვაქვს, რომელსაც არ მოწონს ხელისუფლება. და ეს ადამიანები პირდაპირ ხელისუფლებას ასახელებენ ამ თავდასხმების უკან, როგორც
ერთ-ერთ მაპროვოცირებელს და წამახალისებელს. Აი ეხლა თქვენ უნდა დაგვისაბუთოთ მაგალითად აგვიხსნათ, რატომ შეიძლება არ მოსწონდეს ხელისუფლებას ის, რასაც უყურებთ ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში იმ ადამიანების მიმართ თავდასხმას, რომლებიც ხელისუფლებას ხშირად აკრიტიკებენ. Პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ასე ვთქვათ, ხელისუფლება არანაირად არ გეგმავს და არანაირად არ ახორციელებს ესეთ ძალადობას. Პირველი, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ბუნებაში არდებს ესეთი და ჩვენ ყოველ ჯერზე, რა თქმა უნდა, მოუწოდებთ ყველას, რომ არ იქნას გამოყენებული ძალა, არ იყოს თავდასხმა, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს შენთვის ის, რასაც სხვა ვიღაც ამბობს, ეს ერთი. Და მეორე, ნუ ელემენტარული, როგორ გითხრა, აი მარტივი დასანახია, ხო? შენ ესე იგი ვიღაცას ახალისებ, ეუბნები, რომ წადი თავს დაესხი ამ ადამიანებას, თან გარანტირებულად იცი, რომ ამის გამო პასუხისგებლობა შენს წინაშე დადგება და სასამართლო შედგება და შენ გარკვეული, ასე ვთქვათ, სასჯელი ამასთან დაგეკისრება. ამიტომ ეს თავისთავად აბსურდი არის, ხო? ესეთი რამე წარმოუდგენელია. აქ მეორე არის, აი თქვენ ახსენეთ ეს სიტყვა, რომ როგორ ხდება საერთოდ ძალადობის პროვოცირება. აი ეს არის საინტერესო, აი ხშირად გვინახია ხოლმე ჩვენ, რომ უცხოეთის ქვეყნებში, აი საშინელი ამა ძიმე დანაშაული მომხდარა, როდესაც შევარდება ვიღაცა მკვლელი, ამოხოცავს სტუდენტებს, ბავშვებს თუ ადამიანებს, რომლებიც ან სკოლაში არიან, ან ინსტიტუტში, ან სავაჭრო ცენტრში და ასე შემდეგ. Და გახშირებულია ესეთი შემთხვევები, ამის თუ არ გავა, რომ ასეთი ინფორმაცია ჩვენ ან CNN-ზე, ან სხვაგან არ მოვისმინოთ. ამ დროს ყოველთვის არის ხოლმე ლაპარაკი, რომ აი იარაღის გაყიდვა უნდა გავამკაცროთ თუ არ გავამკაცროთ. დემოკრატები იტყვიან, რომ უნდა გავამკაცროთ, რესპუბლიკელები იტყვიან, რომ არ გავამკაცროთ. რატომღაც უფრო ღრმად არ ჩადიან ხოლმე ანალიზში. ანუ იარაღი, რა თქმა უნდა, არის ის, რითაც ეს უმძიმესი დანაშაული ხორციელდება. მაგრამ რა არის ამ დანაშაულის ჩამდენისათვის მოტივაციის შემქმნელი, რომ მან ეს გადაწყვეტილება მიიღო, რომ მივიდეს და ადამიანები ამოხოცოს, ხო? თორე იარაღი ეს არის უკვე მერე საშუალება. აი ამ მოტივაციას არ ეძებენ ხოლმე. ყოველ შემთხვევაში არც ტელევიზიით, არც ან პარალელს ავლებთ, მაგრამ ძალადობას მაინც არა აქვს არანაირი გამართლება, რა მოტივაციაც არ უნდა არსებობდეს. არა, ნახეთ რა პარალელს ვავლებ. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ესეთი დანაშაულებები არ მოხდეს და ჩვენ ხო ყველას ეს გვინდა, ამიტომ უნდა დავინახოთ ის, რომ არ შეიძლება ისეთი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ, რომელიც ძალადობას წაახალისებს. აქ მე არც ერთ ხარეზე ვლაპარაკობ, არც მეორე ხარეზე ვლაპარაკობ. ბატონო, სწორი მაგაშია პრობლემა, რომ ხშირად ეს ხარე ხელისუფლების მისამართით აკეთებს თავარ აქცენტს, იმიტომ რომ პარლამენტში შიგნითაც ისმის ხშირად განცხადებები, რომლებიც აღქმულია როგორც ძალადობის წამახალისებელი. აქ მხოლოდ ერთ ხარეზე არ არის საუბარი. მეც მაგიტომ ნახეთ ახლა ვამბობ საზოგადოებაზე და ამ საზოგადოების წევრები ვართ, პოლიტიკოსებიც, არასამთავრობოებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და სწორედ ამაში არის საქმე. როდესაც ხდება ძალადობრივი, როდესაც ხდება ადამიანებზე ფსიქოლოგიური, სისტემატური, ასე ვთქვათ, წნეხი, როდესაც ხდება ეთერებიდან, თუ გნებავს პარლამენტში, არა აქვს მნიშვნელობა ვისი მხრიდან, ბილ სიტყვაობა პირდაპირი, პირდაპირი შეტევა, პირდაპირი შეურაცხყოფა საზოგადოებისა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში სწორედ იბადება ესეთი მანკიერი და დანაშაულის ჩადენის, ასე ვთქვათ, პროვოცირება ხდება. ამიტომ ამბობ, ჩვენ თუ გვინდა, რომ რეაგირება არა მარტო ფაქტზე ვაკეთოთ და ამას შესაბამისი ორგანოები ამ ფაქტზე ყოველთვის აკეთებენ რეაგირებას და არამედ ვიზრუნოთ უფრო მეტზე, ანუ პრევენციაზე, რომ მაპროვოცირებელი ფაქტორები არ იყოს ესეთი დანაშაულებისა, ალბათ საზოგადოებამ უფრო ღრმად უნდა ჩაიხედოს და მიმეორებ ათ ყველა იგულისხმება ამ საზოგადოებაში დაწყებული პოლიტიკოსებიდან, დამთავრებული თუ გნებავთ მედიით, რომ არ უნდა იყოს ძალადობა, არ უნდა იყოს ბილსიტყვაობა, არ უნდა იყოს ფსიქოლოგიური და სხვა სახის, ასე ვთქვათ, მორალური ტერორი ადამიანებზე, საზოგადოებაზე მიღებული, სანქცირებული და არავის არ უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ ვიღაცას აქვს ვიღაცის
პირდაპირი ეთერით გინების უფლება და ვიღაცა მერე რომ აი ეს ძალადობას განახორციელებს ამით მარტო ის არის და დამდაშავია მთელი საზოგადოება ვინც აი ამ გარკვეულ სტანდარტს მორალური ზნეობარი ყოფისა დამოკიდებულებისა საზოგადოებაში უგულებელ ყოფს ჩვენ თუ ამას ყველა გავითვეცნობიერებთ ესეთი დანაშაულები და ესეთი ზალადობის ფაქტები მერწმუნდეთ რომ აღარ იქნება ქვეყანაში. დიდი მადლობა ირაკლი ქადაგიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ეხა შემოგვერთდება მეორე სტუმარი ანდრია გვიდიანი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ანდრია, ისევ სანქციების თემას და იმ ჯგუფის მიერ გაკეთებულ განცხადებებს დაუბრუნდებით, რომელიც საქართველოს ოფიციალური ვიზიტით იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ ბრალდებები კეთდებოდა საქართველოსთან დაკავშირებით სანქციების გვერდის ავლაზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთაც ჩვენ ახსოვს უკრაინის მაღალჩინოსნების განცხადება ამ თემაზე. Დღეს ამ საკითხზე სპეციალური ჯგუფის მხრიდან არაფერი მოგვისმენია. Მე მინდა დაგესვათ ასე კითხვა. Როგორ ფიქრობთ, კონკრეტული ინფორმაციის არსებობის შემთხვევაში მოვისმენთ თუ არა ასეთ ღია დაკონკრეტებას დღევანდელ ბრიფინგზე მაგალითად? Მოგესალმებით. Ну, პირველ რიგში, ასეთი ბრალდებები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის ფარგლებს გარედან ყოველთვის კეთდებოდა ესე ჰაერზე, მოტანილი, ასე ვთქვათ, ნასროლი ბრალდებები იყო და ეს ემსახურებოდა ყოველთვის საქართველოს იმიჯის, საქმიანი იმიჯის და რეპუტაციის დაზიანებას, რაც არც ერთხელ, არც ერთი ფაქტით არ დადასტურებულა და უფრო მეტიც, მე ვიტყოდი, რომ დღეს სანქციების ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდან, ასე ვთქვათ, დაიმსხვრა ყველა ის ბრალდება, რომელიც ჩვენ ამ თვეების თუ წლების განმავლობაში გვესმოდა. Შესაბამისად, უფრო მეტიც, სანქციების ჯგუფის მხრიდან საქართველოს მთავრობამ დაიმსახურა მადლობა იმ გაწეული სამუშაოსთვის და კოორდინაციისთვის და თანამშრომლობისთვის, რაც ბოლო პერიოდში ხორციელდება სწორედ სანქციების განთავისარიდების, ასე ვთქვათ, აღმოფხვრის თვალსაზრისით. Შესაბამისად, დღევანდელ პრესკონფერენციაზე ჩვენ მოვისმენთ აბსოლუტურად პოზიტიური გზავნილები, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ასეთი სახის ბრალდებები არის უსაფუძვლო და არც ერთ კონკრეტულ არგუმენტს, არც ერთ კონკრეტულ ფაქტს არ ეფუძნება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, იმ შემთხვევაში თუ იარსებებდა, ასე ვთქვათ, კონკრეტული ფაქტი გააჟღერდებოდა თუ არა, სწორედ გავიკითხოთ თქვენი კითხვა. ღიად მოხდებოდა თუ არა მის დაკონკრეტება? Расაკვირველია. Ცხადია, თუ ასეთი ფაქტები იარსებებდა, расაკვირველია, ამასთან დაკავშირებით იქნებოდა კონკრეტული მინიშნებები, იქნებოდა კონკრეტული განცხადებები და არავინ არ მოერიდებოდა საქართველოს ხელისუფლებას, ან ზოგადად ჩვენს ქვეყანას, იმ შემთხვევაში თუ სანქციებისგან მართლა რეალურად თავისარიდება ხდება საქართველოს გავლით. Ცხადია, ასეთი ფაქტები გაჟღერდებოდა მათ შორის დღევანდელ პრესკონფერენციაზე და არა მხოლოდ დღევანდელ პრესკონფერენციაზე, უამრავი საშუალება არსებობს, უამრავი პლატფორმა არსებობს იმისათვის, რომ კონკრეტული ფაქტები იქნას გაჟღერებული, თუმცა ვინაიდან ჩვენ არ მოგვისმენია არც ერთი კონკრეტული ფაქტი, არც ერთი კონკრეტული არგუმენტი იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რაც სანქციების გვერდის ავლას უკავშირდება, ცხადია, ეს ყველაფერი არის უსაფუძვლო და შესაბამისად არ ეფუძნება არანაირ კონკრეტიკას, არანაირ ფაქტებს. მეორე საკითხი, რომელზედაც მუდმივად აკეთებს ოპოზიცია აქცენტს, ეს არის ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები. დღეს ბრიტანელმა ელჩმა ჯეიმს ობრაენმა თქვა, რომ ისინი არ ცდილობენ, რომ სრულად ბიზნეს ურთიერთობა და ვაჭრობა შეაჩერონ, ანუ მათ არ აქვთ ამის თავარი მოთხოვნა, მაგრამ ამის მიუხედავად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხშირად საქართველოს ხელისუფლების მისამართი თავარი ბრალდება სწორედ ეს ეკონომიკური ურთიერთობები. აი დღევანდელი ეს განცხადება ბრიტანეთის წარმომადგენლის მხრიდან იქნება თუ არა, ესე ვთქვათ, არგუმენტი, ანუ შემდგომში გამოიყენებენ თუ არა ეს ადამიანები ამ არგუმენტს იმისთვის, რომ ეს ბრალდება კვლავ არ წაუყენონ საქართველოს? ანუ გაზიარებული იქნება თუ არა, მოკლედ ესე ვთქვათ. Мы пикрабак ძალიან მარტივად დგას საკითხი. Первый. Საქართველოს ხელისუფლებამ განაცხადა ძალიან კონკრეტულად, ძალიან კაფიოდ, რომ საქართველო არ დააწესებს არანაირ შეზღუდვებს, არანაირ სანქციებს, თუმცა საქართველო არ იქნება გამოყენებული სანქციებისგან გვერდის ავლის მიზნით, ხო? შესაბამისად, დღეს პრესკონფერენციაზე მოვისმინეთ სანქციების ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საქართველო არ არის გამოყენებული და არ არსებობს ამასეთი კონკრეტული ფაქტი სანქციებისგან თავისარიდების თვალსაზრისით და დანარჩენ ვაჭრობას რაც შეეხება, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და უფრო მეტიც ევროკავშირი თავად
America și Ertebulul este atât de da, s-a Velas, aux concretul, sau ce au urtit tobe, rusa, federația asta, dremde, omizat pe șemdec, maciori, sacartul, rasa curvele, inarciune, psim economicul, sau ce au urtit tobe, romelic, are sacartul, sunt erecepși. Dar și asta va mi s-a des procesi, rasa curvele, grzel deba, dar meu picrob, Eurocau și Risan, America și Ertebul, stata mi s-a aromat din Lewis Hridan, minișne pe bima, sunt dacă au șerbitum, sacartul, muna, șez godus, raime sahit, vaceroban, raime sahit, economicul, urtit tobe, meu picrob, pesaris, eza, amiu rebeli, მინიშნებები არის, მეცაც გეტყვით, 2022 წელს ევროკავშირის და რუსეთის სავაჭრო ურთიერთობები არის გაზრდილი 2021 წელთან შედარებით, ანუ ომის დაწყების შემდეგ გაიზარდა ევროკავშირის და რუსეთის ურთიერთობები, მათ შორის ევროკავშირიდან მთელი რიგი საქონლის ექსპორტი რუსეთში და ასევე რასაკვირველია იმპორტი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ თავად ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატებიც, მაგალითად ინდოეთის გავლით, დაუშვათ ისევ ყიდულობენ რუსულ ნავთობს, ისევ ყიდულობენ რუსულ საქონელს და შესაბამისად ამ თვალსაზრისით საქართველოს რაიმე სახით და დანაშაულება, რომლის სავაჭრო ურთიერთობები რუსეთთან შეადგენს მხოლოდ 0.3%, მე ვფიქრობ უსაფუძვლო და არალოგიკური და აბსურდული. ეხლა მოდით ესე რომ შევხედოთ საკითხს, რომ რუსეთს სურს გამოიყენოს საქართველო მისთვის სასურველი მიზნის მისაღწევად, ანუ გარკვეულწილად ეს სურვილი უცხო არავისთვის არ იქნება. აი ამ კონტექსტში რომ ვილაპარაკოთ, დღეს მაგალითად გაკეთა აქცენტი 38 დასახელების პროდუქტზე, საქონელზე, რომელიც რუსეთისთვის მნიშვნელოვანი ომის წარმოებისთვის. Და ელექტრო ინვენტარზე იყო საუბარი და განსაკუთრებული აქცენტი სტუმრების მხრივ სწორედ ამაზე გაკეთდა. ანუ ამ რუსეთის სურვილს, რომ დაუპირისპირდეთ რაიმე დამატებითი ძალისხმევა ხო არ უნდა გამოიჩინოს საქართველოს, რომ აი ეს სურვილი არ იყოს ახდენილი მისი მხრიდან. Ეს ზოგადად ეს მოსაზრება მგონი აბსურდი და ძალიან დიდი ასე ვთქვათ, არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მიუყენო, მაგრამ სისულელე მგონია ეს პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ნუ წარმოიდგინეთ ახლა რაზე ვლაპარაკობთ. რუსეთის მოკავშირე არის ჩინეთი, რუსეთის მოკავშირე არის ინდოეთი, რომელთანაც გაზრდილი აქვს ყველანაირი სავაჭრო ურთიერთობები რუსეთის ფედერაციას და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, ანუ ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთ რაღაცაზე, რომ ვიღაცა ზის ახლა კრემლში და რუსეთის თავდაცვის სამინისტროს გენერალურ შტაბში და ფიქრობენ იმაზე, როგორ დაუშვათ გამოიყენონ საქართველო იმისათვის, რომ ქენონის აპარატი და ნიკონის აპარატი და რაღაცა სარეცხი მანქანა შეიტანონ რუსეთის ფედერაციაში, რომ მერე სარეცხი მანქანიდან ამოღებული ჩიპი წაიღოს და დაბომბოს უკრაინა. ანუ ახლა რაი რა ლოგიკა არის? ან დაუშვათ საიდან შეიძლება დაუშვათ დამტკიცდეს, რომ საქართველოს ესეთი მწირი ბაზარი შეიძლება გახდეს რუსეთისთვის ასე ვთქვათ პლაცდარმი, ან დაუშვათ რაიმე სახის დამხმარე, რომ დაუშვათ აქედან შეტანილი სარეცხი მანქანებით მოხდეს უკრაინაში ბრძოლის გაგრძელება რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ახლა აბსურდი არის ეს. მათ შორის მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც რუსეთს და ჩინეთს გამოცხადებული აქვთ ყოვლისმომცველი და უსაზღვრო თანამშრომლობა, მათ შორის სამხედრო სფეროშიც. და ჩინეთი არის ყველაზე დიდი ქვეყანა, რომელიც ჩიპებსაც აკეთებს, სარეცხ მანქანებსაც აკეთებს და სხვა პროდუქციასაც აკეთებს. აქედან გამომდინარე, აი ამ პატარ-პატარა გამოგონილი თითიდან გამოწოვილი რაღაცა უაზრო ბრალდებებით საქართველოს ასე ვთქვათ შიდა საზოგადოებაში არეულობის, დაბნეულობის გამოწვევა და რაღაცა ეს ჯანჯღარის პროცესი, მე ვფიქრობ, უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ, მათ შორის იმ პირობებში, როდესაც სანქციების ჯგუფი ანუ ოფიციალური პირების წარმომადგენლების ოფიციალური პირების მხრიდან გაკეთდა ძალიან კაფიო გზავნილები, რომ საქართველოში არ არსებობს ფაქტი სანქციების გვერდის ალასთან დაკავშირებით და უფრო მეტიც, საქართველოს ხელისუფლება და შესაბამისი ორგანოები მაქსიმალურად თანამშრომლობენ საერთაშორისო თანამეგობრობასთან, ჩვენ პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან იმისათვის, რომ არ მოხდეს დასავლელი პარტნიორების სანქციებისგან გვერდის ალის მექანიზმად საქართველოს გამოყენება. ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან მარტივი არის და საზოგადოებაც ამას ალბათ კარგად აანალიზებს. რაზე არის ლაპარაკი, როდესაც ბრალდება გვესმის რაღაცა ფოტოაპარატის და სარეცხი მანქანის შესახებ, რა სისულელეებზე დაობთ და ლაპარაკობთ. დიდი მადლობა, ანდრია გვიდიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო მოვლენთა განვითარება ამ დროისთვის. გაეცანეთ ყველა სიახლეს იმედი ნიუს ჯიზე, დაელოდოთ თავარ საინფორმაციო გამოშვებას. მე კი შაბათამდე გემჯდობებით, ნახვანდის.